მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვართ განუმეორებელ საიტზე, Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $315. დღეს რას ვაკეთებთ ახლა? პირველ რიგში დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხება 7%. აგერაა ჩასარიცხი მეთოდები, ნებისმიერი მეთოდით შეგიძლიათ გამოიყენოთ და ზემოდან 7% დაგერიცხებათ. დღეს რას ვაკეთებთ? 3500 დოლარი გვაქვს, როგორც ხედავთ, ბალანსი. გავაკეთებთ ბეტლს, კაი, აი ხოშიან ბეტლს გავაკეთებთ, ძვირიანს და кейსებისთვისაც დავიტოვებ რა. ო, სკინები გავყიდე რაც მქონდა, დეპოზიტი არ გავაკეთებინე 3500-ის და წავედით ეგრევე ბეტლში. ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა, რა თქმა უნდა, რომ არ უნდა დაგავიწყდეთ. ეხლა ვნახოთ ჩვენ მინიმუმ 25 და მაქსიმუმ 60 დოლარიანი кейსები. ჩავდოთ ეგრევე ესენი ყველა. ესეც იყოს. ესეც იყოს. ესეც. ექსკლუზივი იყოს, piece of luck იყოს. ეს იყოს, ეს survival-იც იყოს. ეს იყოს და ეს. კაი, 600 დოლარი გამოგვივიდა ჩვენ მხოლოდ 60-დან, ეხლა შეგვიძლია ავიღოთ 60-დან რამდენი? 300-მდე. აი ეს სამი кейსი რო ეგრევე ჩადის, მაგაზე ხომ თან ხვდებით არა? ჯანდაბას top battle იყოს, დუელი იყოს, ესენი გვეზიზღება, მეიჟორი, ლორენცო მიკაკუნებს კარებზე შემომიშვიო, მელშტორმი აუცილებლად, გლუსი იყოს, ნაიფი 200 დოლარი გახადეს, სულ ძმაო, რამე დაგაკლეს, ბაიონეტი იყოს, ეგა, 2000 დოლარი, მშვენიერია ჩემი აზრით. ტაკ, ექსკლუზივები, რა თქმა უნდა გვინდა, ბოტებთან ერთად გვინდა, free weight-ი გვინდა, crazy mode-ი არ გვინდა, პროსტა მოგებაზე ვეთამაშოთ, რა აზრის ხართ? წავიდეთ? 26 кейსი მაქვს ჩადებული. წავიდა. ეს დეგლი უნდა გავიტანო მერე რომელიმე საიტიდან. ეს კალაში რა ვერდა? Point D ეს დავიმახსოვროთ ჩემ წითელ კომბოს როგორ მოვხდება, მერე შევხედოთ. რაღაცა არ მომწონს ეს ყველაფერი, გვიგებს. რაღაცა თუ არ დავაგდეთ ხალხო ჩვენ ეხლა. ერთნაირ დავუგდო ორივეს. ამდენ кейსში რაღაცა უნდა გააღებოს წესით. ჩვენთან ოღონდ იქით არ გვაწევს. რა არის? დავაი აქ დაგვიყიდე რამე ერთი. ეს არ არის ძვირი. ნუ სადღაც ნიჩია ალბათ ამ ეტაპზე. მიდი ერთი კაი სურვაივალი და ოპ! 200 დოლარი მშვენიერია, მაგრამ ჩვენ მეტი გვინდა, ეს ძალიან ცოტაა ჯერ. ეს ესე არა რომელზე. ოპ! 1200 დოლარი მინიმუმ. 1142. მიდი, მიდი. კიდე გვინდა ერთი რაღაცა, რომ დავწყნარდეთ. ერთი რამე დაგვიგდე ისეთი, რომ აი მომეშვას რა. ეგ ის და არ დავუგდო. ეს უფრო ძვირი უნდა ღირდეს, არა, არა, ეხლა ერთნაირად არა. არ ღირს ძვირი, არ აღუშავს, წინ ვართ. მელშტორმ. აუ, ბოლოში რაღაც ორი დანის ისეთი кейსია, იმედია რაღაც სასწაულს არ დაუგდებს. ბაიონეტი. კაი ხარ. მშვენიერ, მოვიგეთ. ძალიან ჩვეულებრივად მოვიგეთ ხალხო, პროსტა რამდენი წამოვიღე არ ვიცით. 2000 ზემოდან წამოვიღეთ. ცუდია? არ არის ცუდი, რა თქმა უნდა.. ეს ყველაფერი ძალიან კარგია. რამდენი დოლარის კეისი? 16000 დოლარი კეისი 1400 არ ვიცი რა. ეხა ისეთ რაღაცას გავაკეთებ ხალხო, შეიძლება შოკში ჩავარდეთ. ხუთი ცალი უნდა გაქვს. და მე კიდე რამე გთხოვ, ერთი დანა მაინც დააგდე, ერთი. 500 დოლარიანი. რომ ამოვიღოთ. ერთი დანა დააგდე. 250-ის მინუსში წავედით, ძალიან ჩვეულებრივად. კაი, ამ ხუთ ცალმა არ გვიშველა? რომელი გავხსნე ეხა მე, რომელი კეისი გავხსნა? მოდი ჯერ ამას გავხსნი. ერთი ცალი ის გვინდა აქ ეხა ჩვენ რა ქვია? ექსკლუზივი. ერთი. და ეგრევე ვშენდებით, მაგრამ არაო. აქ დიდ მინუსში არ წავსულვართ, 40 დოლარის მინუსში წავედით მხოლოდ, 673 დოლარი გვაქვს და რა გავხსნა? Butterfly, Lady Lucky, თუ ბაიონეტი. ბაიონეტი მოდის ხუთი ცალი? 159 დოლარი მაკლია? ეხლავე ძმაო, 159 დოლარზე გაწყენინებ. ეგრევე 159 დოლარიანი გეთქვა, რომ აგერ ერთი ეს, ერთიც ეს და ერთიც ეს. ვა, 2 დოლარი გაკლიაო. რაღაცა ვერ გავთვალე ხალხო. <laughs> ყველაზე იაფი არაფერი არ გვექნება აქ წესით. აქ 3 დოლარი. კაი. ლორენცო ნუ მიგრევ კარებს ძალიან ხო რა, მაცადე ვიდეოს, მოვრჩები და შემოგიშვებ, ხო? ანუ ვა, ეს კამერა ცოტა ცუდად ხო არ აყენია. აი ესე ხო არ ჯობია. ტაკ, ეხა ჩვენ გვინდა ხალხო ხუთ ცალ ბაიონეტს ვხსნით, აბა. So? აი, წამო აპგრეიდებში. ნუ წინ რო ვართ ეხა მაგას რა თქმა უნდა ლაპარაკი, ხო? საკაიფო წინ ვართ, სადაც 1600 დოლარით წინ ვართ. წამო აპგრეიდებში წავიდეთ. ოღონდ იმის ხარჯზე, ბეთლის ხარჯზე, ნუ კაი ბეთლი იყო. მოდი ვაღიაროთ. ტაკ, წავედით ყველაზე იაფიანებში ეხა ჩვენ და შევყაროთ ყველაფერი. ბიჭო, აი ეს კალაშნიკოვი Field Point Diaz, ეს უნდა ვნახო მერე როგორი არის თამაში. და შეიძლება ჩემი კალაშნიკოვი ჩავანაცვლო, იმიტომ რომ რაღაც ცუდი არაა. 300 დოლარი უნდა დააპგრეიდეს 800-ში აუცილებლად. აი ეს იყოს და საით. წინაზე სულ მარცხნივ დააგდო, ხო? კი და თუ სულ მარჯვნივ, აღარც მახსოვს. მარცხნივ. მარჯვნივ. მარჯვნივ დააგდო ისევ. ანუ მარჯვნივ აგებდა წინაზე. კაი, მარჯვნივ 130-ები რა. ეგრე გადაწყდა, აზრი არა აქვს. აჰა. ცოტა ჩამოგიწევ, დაჟე. ისევ მარჯვნივ დააგდებს. სულ მარჯვნივ აგდებს. აა, ეხა მარცხნივ დააგდე, მე რომ მარჯვნივ დავდე? <laughs> ხალხო, მე გადავება ეს კეისები რა, კი არა აპგრეიდები. ეხა ნახეთ. პროსტა გასატესტად ვდებ მარცხნივ. აი. დააგდო. იმედი არ გადახვალ, არა, არა, დააგდო. როგორ მოხდა არ ვიცი, მაგრამ ნუ დააგდო რა. კაი, წამო აბა ერთიც და აი ეს ჩავდოთ. მაგრამ ეხა უეჭველი მარჯვნივ დააგდებს. ოღონდ აი სადღაც აი აქედან დააგდებს რა. ესე ჩქარა რატომ მიდიხარ? ესე ჩქარა რატომ მიდიხარ? 17,000 როგორ ვერ უნდა ავიდეთ? აჰა, ხალხო. ეხა მე მჭირდება, რომ მომიმატოს 800 დოლარი, ხო? ნუ 760. მინუს 1080-იანი გვინდა. ჩვენ რო ეხა ეს დავაგდოთ, 17,000-ზე ავალთ. ოღონდ სად დავდო? მირჩიეთ. ნუ თქვენ ვერ მირჩიეთ ეხა ფიზიკურად, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი ესე დააგდებს რა. მაგრამ შეიძლება ესე დააგდოს, ან ესე. ნუ მეტი ვარიანტი არც არის ხო, მაგრამ კარგი ჯანდაბას. თუ დააგდებთ 17,000-ზე ავალ და მოვრჩებით დღევანდელ ვიდეოს. აი მეტი არაფერი არ მჭირდება. აი შენგან დღეს მე მეტი არაფერი არ მჭირდება და არ დააგდო. არ და რა ბეთლი მოვიგე და აპგრეიდებში ვაგებ. შევეშვათ? შევეშვათ. ძალიან რო არ გაგვეწევოს. მოკლედ ბეთლებში ხომ მაინც ჩაუგდეთ ბოტებს, არა უშავს. დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხება 7% ზემოდან. დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ Skin Club-ის ვიდეომდე. აბა თქვენ იცით, კარგად იყავით. პაკა.